Აჭარის უმაღლესი საბჭო უახლოეს პერიოდში საქართველოს პარლამენტს აჭარაში მიწის რეფორმის გასატარებლად სპეციალურ კანონპროექტს წარუდგენს. ინფორმაციას აღნიშნულის შესახებ უმაღლესი საბჭოს საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარე ალექსანდრე ჩიტიშვილი გვაწვდის. მისივე განცხადებით საბჭოს დეპუტატები აჭარაში იპოთეკით დაზარალებულ ოჯახთა პრობლემის მოგვარებაზე აქტიურ მუშაობას დაიწყებს. მიწის რეფორმა ხელაჩაურსა და კომბლის რაიონში რომელიც არ განხორციელდა თავის დროზე და ფიქრობს რომ დაჩქარებული ტემპით უნდა მოვასწროთ ამის განხორციელება და ხალხი ელოდება რომ საკუთრებას მიიღებენ. იყო იპოთეკარების თემა, ეს არის ბათუმის იპოთეკარები, რომელიც შეიძლება რაღაც ნაწილი მიებას კომბლის იპოთეკარებს, ნაწილი შეიძლება რაღაც ბანკებიდან დავეხმაროთ. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა აჭარაში საკანონმდებლო ორგანოსა და მთავრობას შორის შექმნილ კომუნიკაციის პრობლემებზეც იმსჯელეს. ალექსანდრე ჩიტიშვილი სამომავლო დაჭარაში მცირე პოლიცსაბჭოს შექმნის იდეას არ გამორიცხავს. კომუნიკაციებზე იყო საუბარი, რომ თქვა აჭარის მთავრობასა და მომსაბჭოს შორის, მთავრობასა და თქვა საკრებულოებს შორის. ფიქრობთ რომ უნდა იყოს რაღაც ერთიანი რაღაც მინი პოლიცსაბჭო შეიქმნას, სადაც მთავრობა, უმაღლესი საბჭო, რაიონის გამგებლები რაღაც თვეში ერთი მინიმუმ ან შეიკრიბებიან და რეგიონის პრობლემებზე ისაუბრებენ და უფრო აქტუალურად გააჭრიან ამ პრობლემებს. უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე დავით ბაციკაძე შეხვედრის კიდევ ერთ თემას ასაჯაროვებს. მისი განცხადებით მთავრობის მიერ მეციტრუსეთა სუბსიდირებისათვის გამოყოფილი თანხა სრულად ვერ იქნა ათვისებული. დავით ბაციკაძის განცხადებით, სუბსიდირებისათვის გამოყოფილი თანხის ნაშთი შესაძლოა უამინდობის შედეგად დაზარალებული ფერმერების კომპენსაციისთვის დაიხარჯოს. გუშინი უამრავი თემაზე ქონა საუბარი, როგორც მოახლოებით თვითმართველობის არჩევნებზე, აი იმ კანონზე, რომელიც შემოდის და ფიქრობთ, რომ კარგი კანონია, რომ იმ ხრივ რომ არჩეული მერები და გამგებლები ყოლება უპრეცედენტოა, იმიტომ რომ ევროპის კავშირის ბევრ ქვეყანაში არ არის პირდაპირ არჩეული მერები და გამგებლები, მაგრამ უმრავლესობაში არის დარჩენილი თანხა, რომელიც დარჩა. ამ შემთხვევაში როგორნაირად მოახმაროთ იმ ადამიანებს, ვინც ვთქვათ ვერ მოასწრო მოკრეფა და ხეზე დარჩა და უამიდობამ ხელი შეუშალა და აზრა და სამართლებრივი ფორმები მოძებნოთ, რომ ეს ფული გავივცეთ და რამენად დავეხმაროთ. პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან რეგიონის საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატების შეხვედრა წელს უკვე მეორედ შედგა.